მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასე თემაზე, დღევანდელი დღე. რას ელით დღევანდელი დღისგან? როგორ განვითარდება მოვლენები? პასუხს გაგცემთ როგორც ზოგადად, ასევე კონკრეტულად, მოგეთეთ პირად ურთიერთობაში როგორ განვითარდება მოვლენები. სამსახურთან დაკავშირებით როგორ განვითარდება მოვლენები, თქვენს წარმატებასთან დაკავშირებით როგორ განვითარდება მოვლენები. მოდით ნახოთ აბა, რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს. რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს. დღევანდელი დღე. რას ელოდებით დღევანდელი დღისგან? როგორ განვითარდება მოვლენები? აბა ნახოთ თქვენთან მიმართებაში როგორ განვითარდება მოვლენები და თქვენთან მიმართებაში კონკრეტულად დღევანდელი დღე. როგორი იქნება? აბა ნახოთ როგორი იქნება დღევანდელი დღე. როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? აბა რა შეასაქმეს, რატომ ამოვიდა? რაღაცაზე ძალიან ფიქრობთ, ხო? თქვენ რაღაც თქვენი ფიქრების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. აი რაღაც გაქვთ დასახული მიზნად და ის აუცილებლად უნდა გამოვიდეს ისე როგორც თქვენ გინდათ, ხო? ესეა. თქვენი ფიქრების მონობაში იმყოფებით. რა ფიქრიც არ უნდა იყოს ის. თქვენ არ ხართ თავისუფალი. თავისუფალი ცით ვინ არის? ვინც არ არის დამოკიდებული თავის ფიქრებზე, ვინც აკონტროლებს თავის ფიქრებს. გესმით? მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში, თქვენ შემთხვევაში მოგდით აზრები, ძალიან ისეთი აზრები, რომ თქვენ წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ ამ აზრებთან. გესმით? გინდათ რაღაც ისე, მაგრამ არ არის ისე, როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ. თქვენი დამოკიდებულება აი ამ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თქვენ აკვირდებით რაღაცა სიტუაციას, რაღაცა სიტუაციას ელოდებით, ნახეთ? ელოდებით, მაგრამ ეს არ არის ქმედება, ეს არ არის აქტივობა, ეს არის ერთ ადგილზე დგომა. აკვირდებით და ელოდებით. ვიღაცისგან რაღაცა ნაბიჯებს ელოდებით. მოდით ასე ვთქვათ. ეს შეიძლება იყოს მოლოდინი. მევალისგან ფულის დაბრუნება, შეიძლება ესეც იყოს მოლოდინი. ან შეიძლება შეყვარებულის ნაბიჯების გადმოდგმა. შეყვარებულისგან ნაბიჯების გადმოდგმა, ანუ მისგან რაღაცა პასუხი. კიდევ შეიძლება იყოს მაგალითად დაგვიანებული ხელფასის აღება, ან ვიღაცისგან პასუხის გაცემა, გესმით? აი რაღაცა მოლოდინის რეჟიმში ხართ. და აი ეს ფიქრები მოსვენებას გიკარგავთ. აი ნახეთ. მოლოდინის რეჟიმში ხართ. არიცით როგორ მოიქცეთ. არიცით როგორ მოიქცეთ, რა ნაბიჯი გადადგათ, რა გააკეთოთ, როგორ მოიქცეთ. და ნახოთ თქვენი განწყობა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა. იცით, აი ეს სიტუაცია პირდაპირ კავშირშია თქვენს კეთილდღეობასთან, თქვენს ბედნიერებასთან. ეს სიტუაცია ისე თუ წარიმართება, როგორც თქვენ გინდათ, ნახეთ, გარანტირებული გაქვთ ბედნიერება და კმაყოფილება. მაგრამ იქნება ისე? ვნახოთ აბა. ვნახოთ უახლოეს დღეებში. როგორ განვითარდება აი ეს მოვლენები? ნახეთ, აქ ამოვიდა სამართლიანობის არგანი. სამართლიანობის არგანი, რომელიც რაღაცა დაფარულ ინფორმაციას ინახავს. ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რა ინფორმაცია აქვს სამართლიანობის არგანს? სამართლიანობის არგანს, ნახეთ. არ გიფიქრიათ, რომ აი ეს სიტუაცია არის ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის? ერთგვარი განსაცდელი. აქ ჩანს პიროვნების მხრიდან რაღაც ენერგიების მიტაცება. ან ენერგიების მიტაცება, ან ფინანსების მიტაცება.
გააჩნია თქვენთან მიმართებაში, რომელი რეზონირდება, ვინც ელოდება მაგალითად ფინანსებს კონკრეტული პიროვნებისაგან, მაშინ ის კონკრეტული პიროვნება რაღაც მომართულია და შემართულია იმისკენ, რომ რაღაცა ეს ფინანსები უბრალოდ არ დაგებრუნოთ და უბრალოდ წაიღოს და მიითვისოს. თუ ეს პიროვნება ასოცირდება თქვენს შეყვარებულთან ან თქვენს ყოფილთან, მაშინ ეს პიროვნება ეცდება, რომ არ დაბრუნდეს ურთიერთობაში. ყველა შემთხვევაში ეს სიტუაცია არის თქვენთვის რაღაცა ჭკუის სასწავლებელი. ეს არის თქვენთვის რაღაც, იცით, როგორ აი სულიერად გაიზარდოთ, რაღაც ბევრ რაღაცას დაინახავთ თქვენ ამ განსაცდიდან. თქვენ არ უნდა შეგეშინეთ ამ განსაცდელის. ადამიანები თუ ადამიანები, რომლებიც აი ტრიალებენ ამ სიტუაციაში, ხო, აი ამ ადამიანებისგან თქვენ ბევრ რამეს დაინახავთ, რაც აი თვალებს აგიხელთ პირდაპირ და იტყვით, რომ ეს მი ყოფილან, ეს რა ყოფილან, ეს რა დღეში ჩამაგდეს და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი, აბა ვნახოთ როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. კონფლიქტის ზონიდან გასვლა ჩანს. ეს არის არა გამარჯვება თქვენი, არამედ კონფლიქტის ზონიდან გასვლა. ეს ძალიან კარგი ვარიანტია სხვათა შორის, იმიტომ რომ თქვენ რომ იბრძოლოთ იმისთვის, აი თქვენი რაღაც დაბრუნებისთვის გესმით, მაშინ იქნება ეს შურისიება, ეს მოიტანს მეტ აგრესიას, მეტ დაპირისპირებას, მაგრამ აი აქ ეს არის იდეალური გამოსავალი, რომ თქვენ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, თქვენ ზურგი შეაქციოთ აი ამ სიტუაციას, ამ ადამიანებს გესმით, და აი როიტყვენ, როგორც ყვავილებს რო შეკრავენ ერთ ბუკეტად, ან რა თქვინდა, ყვავილებს რას ვერჩით, აი მაგალითად ნაგავსაყრელზე, ხო, ნაგავსაყრელში რო ვყრით რაღაცა ჩვენ ნაგავს და არ გენანებად, ეს არის გადაგდება, ხო, იშორებთ თავიდან. აი ესე უნდა მოიშოროთ თქვენ, აი ეს სიტუაციები თავისი ადამიანებიანად გესმით არ ღირს. აი რა უნდა იყოს ახლა აქ იმდენი თანხა, ან რა უნდა იყოს თქვათ აქ ისეთი სიტუაცია, რომ თქვენი ცხოვრება თქვათ ყირაზე დააყენოს? არა და არა, აქ ისეთი სიტუაცია არ ჩანს, რომ თქვენი ცხოვრება ყირაზე დადგეს. თუმცა ბედნიერად იგრძნობდით თავს, კი, რაღაცა პერიოდი იქნებოდა თქვენთან ბედნიერება, მაგრამ მოდით ასე ჩავთვალოთ, რომ ეს არ არის, მოდით, თქვენი გზა და რომ კურსი უნდა შეიცვალოთ. პიროვნებები, აი ეს ადამიანები გაუშვით წარსულში. თქვენი გასვლა ჩანს, ნახეთ, თქვენი გასვლა ჩანს კონფლიქტის ზონიდან და უნდა გააკეთოთ ეს. ეს არა ქვია, ხო, ესე იგი დღევანდელი დღე რას მოგიტანთ თქვენ, ნახოთ აბა. დღევანდელი დღე, ну რა ნიშნები ჩანს? აი ნიშნები, შეიძლება ეხლა ყველაფერი ეს არ მოხდეს ერთ დღეში, მაგრამ ნიშნები რაღაცა მისახვედრებელი, რაღაცა აი რაც საფუძველი, ასე ვთქვათ, რაღაც მოვლენების საფუძველი შეიძლება გამოჩნდეს დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა რა იქნება აი მოვლენების, იმ სიტუაციების ჩანასახი, რეები ჩანს დღევანდელ დღეს. აბა ნახოთ, რეები ჩანს, აი რაც გამოჩნდა აქ ჩანს, ესე იგი პიროვნების მხრიდან გულგრილობა და ფეხებზე მგიდიობა, მას არ ადარდებს თქვენი ფიქრები და თქვენი მდგომარეობა და გულგრილად იქცევა და ესევე აგრძელებს ის ცხოვრებას. მაგრამ აბა ნახოთ, მე ამ პიროვნებაზე ვეკითხები ახლა, ამ პიროვნების გზა რასთან დაკავშირებს, ესა რა მოელის ამ პიროვნებას, აი კონკრეტულად ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. რამდენადაც როგორც ვიცით, სამყაროდან ბუმერანგის პრინციპით გვიბრუნდება ჩვენ ყველაფერი, რასაც ვაგზავნით. სარკისებური პრინციპით ჩვენ რასაც ვამობთ, ყოველი სიტყვა, ყოველი დაპირება, ყოველი საქციელი, ყოველი მოქცევა, ეს ჩვენ გვიბრუნდება სამყაროს მხრიდან. ყურადღება დაგვიბრუნდება ყურადღებით, სიძულვილი დაგვიბრუნდება სიძულვილით და ასე შემდეგ. პიროვნებას ექმნება პრობლემები და ეს პრობლემები უკვე თქვენი საქმე არ არის, უბრალოდ უნდა იცოდეთ, რომ პიროვნება აგებს პასუხს ამ საქციელის გამო სამყაროს წინაშე. კიდევ ნახოთ აბა დღევანდელ დღეს მინიშნებები, კიდევ რა შეიძლება იყოს, რა მინიშნებები, მაგალითად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახოთ
პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Пират ურთიერთობასთან დაკავშირებით, ჩემო კარგო, მე არ ვიცი ხა თქვენ მამაკაცი ხართ თუ ქალბატონი. თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი სურვილი ჩანს რაღაც გრძნობების მიმართ, რომ ისე იყოს როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ მოდით ამას მე არ გავახმოვანებ, რასაც მე ვხედავ აქ, ხო? კარგით. ამას თქვენ თვითონვე შეხედავთ, თქვენ თვითონვე ეხლავე უკვე იცით თქვენ როგორ განვითარდება მოვლენები და ამიტომ რატო უნდა გაიგოთ ჩემგან. დაიცადეთ ცოტა ხანს, უკვე იცით თქვენ რაღაცა მინიშნებებით, რაღაც წინათ გრძნობით, როგორ განვითარდება კონკრეტული პიროვნება, როგორ დგას თქვენს მიმართ და დროულად გადით ამ ურთიერთობიდან, თუ დაინახოთ, რომ რაღაც ისე ვერ არის, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. და ნახოთ, აბა აქვე შევეკითხოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო. თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩანს. მოლოდინი რომ რაღაცნაირად აი იქნებ შემოტრიალდეს, იქნებ ისა, იქნებ ესა, მოდით არ გინდათ რა. არ გინდათ, რაც არ გამოვა, არ გამოვა. აი თქვენ ამას თუ დახურავთ, ხო, აი ამ საქმეს თუ დახურავთ, თქვენ გელოდებათ უფრო დიდი ბედნიერება სამყაროდან. ჩათვალეთ რომ ბონუსების სახით. უარს ამბობთ აი ამ რაღაც წარუმატებელ გრძნობაზე და წარუმატებელ ურთიერთობაზე, სამაგიეროდ მოდი სამყაროდან დიდი ბონუსები, დიდი სიხარული. დიდი სიხარული. და ნახოთ, აბა არა მარტო დღევანდელ დღეზე, მოდით დღევანდელ დღეს კიდევ რა შეიძლება მინიშნების სახით იგრძნოთ თქვენ. მომავლიდან, აი რა სიხარული, რა ბედნიერება, რა აი მინიშნებები, აი ფესვების სახით. აი როგორც ნიადაგში რო ჩავაგდებთ რაღაცა თესლს და ის ხო გამოიღებს, ხო, რაღაც ნაყოფს, რაღაცა ღეროებს, ფოთლებს, ნაყოფს. მოდით ნახოთ, რა ჩანს დღევანდელ დღეს, რა შეიძლება აი ასეთი რამე დაინახოთ. რაღაც ბედნიერების რაღაცა ჩანასახი, რაღაც ნიშნები. აბა ნახოთ. ვინ შვილს ელოდება? ვინ შვილს ელოდება, მათ შეიძლება ბიჭი შეეძინოთ. ან კიდევ ნახოთ, აბა. დღევანდელ დღეს, დღეს მინიშნებები, ნიშნები. ვინც რაღაცა საქმეს ეჭიდება, ვინც საქმეს შეეჭიდა, ასე ვთქვათ, და რაღაც არ იცის როგორ განვითარდება ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. გექნებათ წინააღმდეგობა ადამიანების მხრიდან ან სიტუაციების მხრიდან, მაგრამ თქვენ მაღლად გეხართ ამ ყველაფერზე, თქვენ მიაღწევთ თქვენსას, მაგრამ შრომისა და ჯაფის ხარჯზე, მინდა გითხრათ. ძალიან მიზანდასახული ხართ, ძალიან ამბიციური ხართ და მართალია შრომა დაგჭირდებათ, ძალისხმევა დაგჭირდებათ, მაგრამ თქვენსას მაინც მიაღწევთ. და ნახოთ კიდევ ნახოთ, აბა მინიშნებები მომავლის რაღაც ისეთ კარგ ნათელ მოვლენებზე. აბა ნახოთ მინიშნებები, აბა ნახოთ. მინიშნებები, აბა ნახოთ. ვინც დაუშვათ ავანყოფობას ებრძვის, რაღაც ავანყოფობას, აქ ჩანს ამ ავანყოფობის დასრულება. აბა ნახოთ თქვენი კმაყოფილება ამასთან დაკავშირებით. ეს თქვენი ავანყოფობა, მე ისე ვფიქრობ, რომ დაკავშირებულია გრძნობებთან. თქვენი დეპრესია, თქვენი სტრესი, თქვენი ფიქრები არის დაკავშირებული ძალიან ძლიერ გრძნობასთან, რომელიც არც ისე დიდი ხანი არ არის, რაც დასრულდა და აი ამ განცდებში ხართ უბრალოდ. გესმით? ეს ყველაფერი დამთავრდება შაშანდელი თოვლივით წავა წარსულში და ვნახოთ, აბა, რომ წავა წარსულში. ვნახოთ, რა ბედნიერება დაისადგურებს თქვენს გულში. როგორც ხედავთ, აქცენტებს ვახდენ უფრო ბედნიერ მომენტებზე, რამდენადაც ბედნიერი მომენტები ეს არის აუცილებელი, როგორც ჩვენი სამოტივაციო, როგორც ჩვენი წამახალისებელი და როგორც ჩვენი სამოძრაო, აი როიტყვე ხალისი უნდა ქონდეს ადამიანს ცხოვრების, ხო? აბა ვნახოთ თქვენი ბედნიერებისთვის, აბა მინიშნებები ვნახოთ.
აქ ისევ კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მოდის, როგორც ხედავ მე, ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია, რომლებიც ეხლა ამ წუთას ვერ გრძნობენ თავს კომფორტულად. გესმით? აი რაღაც აზრობრივად ვერ გრძნობენ თავს კარგად. გამოდით რა, აი ამ ემოციებიდან, იმიტომ რომ ტარო პირდაპირ ამ ინფორმაციას იჭერს. დაბა ნახოთ შემდეგ როგორ გაგრძელდება. აი აქ ჩანს, რომ ყველაფერი წარსულში რჩება, თქვენი ფიქრები. შეიძლება იყოს ჩათვალოთ, რომ კოშმარიდან გამოხვალთ, კოშმარიდან და მომავალი არის თქვენს წინ. მომავალი, ვისთვისაც საჭიროა მეტი აქტივობა და არა მარტო უძრავად ყოფნა და ფიქრი. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. მოდით რას იმსახურებთ თქვენ მომავლიდან ნახოთ. რას იმსახურებთ? იმსახურებთ ყველაფერს კარგს, სიხარულს. აი როგორც ეტყობა, ეს გაშლა არის ქალბატონისთვის, ან და აი ეს საკითხი, ეს შეკითხვა უკავშირდება ქალბატონს და აი ნახეთ თქვენ ამოდიხართ როგორც იმპერატრიცა, ენატანო. იმპერატრიცა გამარჯვებული ამ სიტუაციიდან, შეყვარებული, მაგრამ ამ სიყვარულზე გამარჯვებული ქალბატონი. თქვენ იმარჯვებთ თქვენს გრძნობებზე. მეორე არკანსაც მივუდებ გვერდით. ნახეთ, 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 ნახეთ. ნახეთ რა კარგი პროგრამა შედგა თქვენთვის. შეხედეთ. ნახეთ. იმპერატრიცა, აი არ ვიცი, გაორმაგებული სიძლიერე. გაორმაგებული დაცვა თქვენთვის. სიტუაციას როგორ მართავთ, ნახეთ. საკუთარ ემოციებს მართავთ, საკუთარ ემოციებს როგორ მიმართულებას აძლევთ ძალიან ჭკვიანურად გესმით. რაც იფიქრეთ, რაც დეპრესია ჰქონდათ, ამას ყველაფერს აგზავნით წარსულში. აღწევთ თავს, რაც თავარია, თავს აღწევთ ამ დეპრესიისაგან, სტრესისაგან. ვინც არის გასაშვები, იმას ძალიან ისე გულგრილად უშვებთ წარსულში. იმიტომ რომ ამ ადამიანებს თქვენთვის სულის ტკივილის მეტი არაფერი არ მოუტანიათ. ვინც უნდა გაუშვათ, ის უნდა გაუშვათ დროულად, დროულად, რომ განთავისუფლდეთ. და იმედით და პოზიტივით განეწყვეთ მეტი სიყვარულით. მეტი სიყვარული თქვენი მომავალი დღეების მიმართ და ეს დღეები იქნება აუცილებლად ბედნიერი. გააჩნიათ თქვენ რა მოხდშადებთ, გესმით, თქვენ ყოველ ნაბიჯში. გაიღიმეთ და თქვენს თავს უთხარით, რომ მე ვარ ბედნიერი, მე ვარ წარმატებული. სამყაროს ვუყვარვარ, სამყაროს რუნავს ჩემზე, ჩემს ბედნიერებაზე, ჩემს პირად საკითხებზე, ჩემს პირად ცხოვრებაზე, ჩემს კარიერულ წარმატებაზე, ჩემს ფინანსებზე, სამყაროს რუნავს ჩემი კეთილდღეობისთვის. მოდით აი ასეთი აფირმაციით განაგრძეთ ცხოვრება და თქვენ ნახავთ ეს ყველაფერი როგორ იმუშავებს. რეგულარულად ჩამოწერეთ ჩამოწერეთ ფურცელზე აი ეს თქვენი აფირმაციები, როგორ გინდათ რომ წარიმართოს თქვენი ცხოვრება. კიცებით ფორმაში, მე ვარ წარმატებული. სამყარო ზრუნავს ჩემზე, ჩემს ბედნიერებაზე, ჩემს ჯანმრთელობაზე და ასე და ასე შემდეგ. აი შემოკარგებო, ეს შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ეს იქნება თქვენთვის როგორც გზამკვლევი. დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. მოიწონეთ ვიდეო, ქვემოთ დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ და ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს აპლიკაციები, სადაც ხდება ჩვენი ვიდეო ჩართვა და საუბარი. გადახედეთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, იქიდან მომწერეთ, დამირეკეთ, დამიმეჯიჯეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეჯიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვავთ შეკითხვას, მეც დავსვავ შეკითხვებს. და მთლიანობაში იმედია რომ მივიღებთ სწორ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ,
ეს პიროვნება თუ ის პიროვნება შემოუშვათ, შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში, თუ გაუშვათ, სამსახური დაიტოვოთ თუ სხვაგან გადახვიდეთ, მოკლედ, რაც გნებავთ, რისი გაგებაც გნებავთ, თქვენ დაგეხმარებათ ამ ყველაფერში და რომ ქვეცნობიერის საშუალებით, გესმით? თქვენს ქვეცნობიერთან ერთად მოხდება ამ ინფორმაციის ამუშავება, მიღება და ეს ყველაფერი ხდებათ აროსთან ერთად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.